Კულტურის მინისტრობამ რა გასწავლა ყოფილ მინისტრებს? კულტურის მინისტრობამ მასწავლა სწორედ ის, რაც აღვნიშნე ორი წუთის წინ, რომ ძალიან ადვილი არის ესეთი ზოგადი ფრაზების, ასე ვთქვათ, სროლა ჰაერში, ძალიან ბევრი რამ ითქვა და ფანტასმაგორიული ბრალდებებიც მოვისმინე მაშინ, როდესაც კულტურის მინისტრი ვიყავი, მაგრამ ამ ზოგადი, ასე ვთქვათ, ფრაზების მიღმა იმალება ძალიან კონკრეტული ამოცანები, რომელიც ქვეყანას აქვს გადასაჭრელი, და ამ კონკრეტული ამოცანების გადასაჭრელად კონკრეტული გზები არსებობს, რომელიც არ არის იმდენად, ასე ვთქვათ, თავისუფალი და მოქნილი არ ხარ, და ეს არ არის ვინმეს ბრალი, უბრალოდ სახელმწიფოა ასე აწყობილი, როგორც კერძო სექტორი, ისე სახელმწიფო ასეთი მოქნილი არ არის, იქ არის თავისი წესები, თავისი მაკონტროლებელი მექანიზმები ჩადებული, ასე ვთქვათ, ყველა მოქმედების ნაწილში. Ну, კიდევ ერთხელ ვამბობ, სახელმწიფო არის ბიუროკრატია, მოდით ამაზე შევთანხმდეთ. ახლა რამდენად ეფექტურია თუ არა ეს ბიუროკრატია, ეს კიდე სხვა საკითხი არის, და რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივისწრაფებოდეთ იმისკენ, რომ ეს ბიუროკრატია რა შეიძლება მათ მოქნილი იყოს. ბიუროკრატიის არ ქონა არის შეუძლებელი. არ გამოვა ესე.